ანკარის შედეგებით დავიწყოთ. ორი შედეგი გვაქვს. ფაქტობრივად ღია პოლიტიკური მხარდაჭერა, რომლის მიხედვითაც ტრამპი და სხვა ლიდერები აღარ არიან წინამძღოლი რუსეთის სიღრმეში უკრაინამ დარტყმები განახორციელოს და მეორე შედეგი 70 მილიარდი ევროს დახმარება და პეტრიოტის წარმოებაზე ლიცენზიის მიღება. რა მოხდა თესახში ზელენსკი ტრამპის შეხვედრიდან, როდესაც პრეზიდენტს კარტები არ ჰქონდა ნატოს სამიტამდე, რომელიც შედეგიანად დასრულდა. Если коротко, главное, что изменилось, это война полностью перешла на территорию России. მოკლედ რომ ვთქვათ, თავარი რაც შეიცვალა, ის არის რომ ომი მთლიანად რუსეთის ტერიტორიაზე გადავიდა. ჩვენ მოვახერხეთ ომის იქ გადატანა. მოვახერხეთ იმის ჩვენება, რომ რუსეთს შეიძლება ეფექტურად შეეწინააღმდეგო. სამწუხაროდ იმის გამოკლებით, რომ რუსეთი ბალისტიკური რაკეტებით თავს ესხმის მშვიდობიან მოსახლეობას. აქ სწორედ ანტიბალისტიკური გადაწყვეტილებებია საჭირო. უკრაინამ დაამტკიცა თავისი ეფექტიანობა, საომარ ველზე, ფრონტის ხაზზე, მომარაგების ლოჯისტიკის კონტროლი, ასევე ყირიმთან და ღრმა ზურგთან დაკავშირებით. უკრაინამ ასევე დაამტკიცა, რომ არავინ ახლოს არ გაიკარებს იმ ულტიმატუმებს, რომელიც თქმის უფლებას 4 წელიწად ნახევრიანი ომის შედეგად თავს უფლებას აძლევს. ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპას ესმის, რომ უკრაინას აქვს რუსეთის შეკავების საკუთარი ინსტრუმენტები. ესმის, რომ უკრაინა ტექნოლოგიურად უფრო მალე ადაპტირდება ამ ომთან. ესმის, რომ უკრაინა ინიციატივას აკონტროლებს. სამწუხაროდ იმ მასშტაბებით არა რა მასშტაბებითაც მე მინდა რომ უფრო მეტი დარტყმა იქნას მიყენებული რუსეთისთვის, რადგან იქ არის ის რის დანგრევაც შეიძლება. ხოლო სამხედრო სამრეწველო ობიექტი 6000-ია, რომელიც ასე თუ ისე სიკვდილის მანქანაზე მუშაობს. ევროპამ და ამერიკამ გაიგეს, რომ რუსეთი არაადეკვატურად აღიქვამს ომს და არ არის მზად უარი თქვას ინსტრუმენტებზე, რომელიც არის ომი. პუტინი ამას ღიად აცხადებს, რომ პუტინი იძულების გარეშე არანაირ მოლაპარაკებას არ დასთანხმდება. უკრაინა შეძლებულია, უკრაინა პარტნიორია, აქვს საკუთარი გადაწყვეტილებები, საკუთარი ინსტრუმენტები. უკრაინა მზადაა ამ ომის ექსპერტიზის გაზიარებისთვის და აჩვენებს მაგალითს, როგორ მიიღოს მონაწილეობა თანამედროვე მაღალ ტექნოლოგიურ ომში. ისეთ მტერთან, მოწინააღმდეგესთან ომში, რომელსაც ასეთი რესურსები აქვს. ორ კვირაზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა ზელენსკიმ 40-დღიანი სპეცოპერაცია დაამტკიცა, რომლის მიზანი რუსეთზე ზეწოლაა. მას შეიძლება მშვიდობისადმი იძულება დავარქვათ. უხეშად რომ ვიკითხო, ამ ოპერაციის მიხედვით ყველაფერი გეგმის მიხედვით არის? По плану все идет у Путина, да? გეგმა ზომიერად ყველაფერი პუტინთან არის. როგორც ხვდები, მისი გეგმა რუსეთის შესაძლებლობების განულება, ცხოვრების დონის განულება, გეოპოლიტიკური გავლენის განულება, რეპუტაციის განულება. ამაში იგულისხმება მილიტარისტული რეპუტაციაც. როგორც ჩანს, გეგმა ისეთია, რომ ბოლო რუსამდე იბრძოლოს და ჯამურად წააგოს ყველაფერი. რაც შეეხება უკრაინას, ჩვენ ვზრდით რუსეთის სიღრმეში დარტყმებს. კონკრეტულად ნავთობ გადამამუშავებელ მსხვილ ქარხნებზე, რომლებიც ცეცხლის შეხების წერტილიდან 3000 პლუს კილომეტრის მანძილზეა. უკრაინა სისტემურად გაზრდის დარტყმებს რუსეთის ინფრასტრუქტურაზე, რათა ტოტალურად იქნას დანგრეული ნავთობისა და გაზის ინფრასტრუქტურა, რომ დანგრეულ იქნას მილიტარისტული და ქიმიური მრეწველობა. ასევე სატრანსპორტო ლოჯისტიკური შესაძლებლობები, რომ ბოლოს და ბოლოს სოციუმმა, რომელსაც როგორც ჩვენ ვიცით, რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები ქვია, აქ და ახლა გადაიხადონ ამ ომისთვის. როგორც ხვდები, პუტინის გეგმა 90-იანებში დააბრუნოს რუსეთი. ის ამბობს, რომ დააბრუნებდა საბჭოთა კავშირის სიძლიერეს. უბრალოდ მას დაავიწყდა ეთქვა, რომელ პერიოდს გულისხმობდა. სასურსათო ბარათები, საწვავის ბარათები, მუდმივი დეფიციტი, შიმშილი და ასე შემდეგ. ეს არის ის ყველაფერი, რაც რუსეთს ელოდება და ეს გეგმა ნებისმიერ შემთხვევაში შესრულდება. Дефициты, сплошные голод и так далее. Это все то, что ждет Россию, и этот план будет реализован в любом случае. როდესაც პუტინა და მისმა პრეზიდენტმა როგორც იქნა ეგრეთ წოდებულ SVO-ს ომი დაარქვეს, ეს რას ნიშნავს, რა ეტაპია? ალბათ ნახავდით როიტერის ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც პუტინი უარს ამბობს კიევთან სამშვიდობო მოლაპარაკებაზე და ესკალაციისკენ მიდის. ამავე ინფორმაციაში საუბარი იყო უფერულ ზონების შექმნაზე, შიდა კრიზისის რეიტინგზე და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, პუტინის გარემოცვა, ელიტები და რიგითი მოქალაქეები როდის მიხვდებიან, რომ ომის დაწყება სრული სიგიჟე იყო? Абсолютно шумашествие. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длительный процесс, и что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет длиться 4 года. 2014 году, когда началась война, мы говорили, что это будет
Три сразу ремарки. Первое, это не პირველი, ეს არასოდეს ყოფილა სპეციალური სამხედრო ოპერაცია. ნებისმიერი აგრესია სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე არის ომი, დანაშაული საერთაშორისო სამართლით. რუსეთმა ჩაიდინა დანაშაული, შემოიჭრა უკრაინაში. ამიტომ საუბრობ ჩვენ მუდმივად, რომ ვერავინ გაექცევა საერთაშორისო ტრიბუნალს. არსებობს შეჭრის, ომის დაწყების ფაქტი. შიგნით ნებისმიერი სახელი შეუძლიათ უწოდონ ამას, მაგრამ ომი არის ომი. დანაკლისი რას რუსეთმა განიცადა, დახოცულები, დაჭრილები, დასახიჩრებულები, გიგანტური მასშტაბისა, რაც ომს ახასიათებს და არა სპეციალურ სამხედრო ოპერაციას. რეპუტაციული დანაკლისი, სამრეწველო დანაკლისი, ცხოვრების დონის კლება, რომელიც არასდროს ყოფილა მაღალი. ეს ყველაფერი მხოლოდ ომის შედეგია. როდესაც იცხოვრებ საომარ მოქმედებებში და რუსეთში საომარი მოქმედებები აუცილებლად იქნება. და იმის თქმა, რომ სპეციალური საომარი მოქმედებები სადღაც ტერიტორიაზეა და თქვენ არაფერს განიცდით, ამის თქმა არ გამოვა. ამიტომ დაარქვეს ომი და ცდილობენ პროპაგანდისტულად თქვან, რომ ომი მიმდინარეობს იმიტომ, რომ რუსეთის ტერიტორიაზე ომი არ იყოს. როდესაც თქვენ ამბობთ გვარებს, პუტინი, პესკოვი, უნდა გესმოდეთ, პუტინზეც გადავალთ. რატომ არის არაადეკვატური? პესკოვი აცხადებს პირდაპირ, ჩვენ ვაწარმოებთ ომს უკრაინის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არ იყოს დრონებით შეტევა პეტერბურგზე. ნებისმიერი ნორმალური ადამიანი გამოვიდოდა და იტყოდა: მეგობარო, მიუხედავად იმისა, რომ შენ შეუხედავი ხარ, სულელურად გამოიყურები და სულ ასეთი იყავი, ნუ თუ შენც ასეთი სულელი ადამიანი ხარ, ვერ აღიქვამ, რომ პეტერბურგზე დარტყმები გაჩნდა მას შემდეგ, რაც ჯერ 2014-ში შეხვედით უკრაინაში და შემდეგ ფართომასშტაბიანად შეიჭერით იქ ომით. შედეგები და მიზეზები. რა არის თანამედროვე მსოფლიოს ტრაგედია? მან ვერ გაიგო რუსეთისა და პუტინის თავისებურება. უნდათ შედეგი ყოველთვის მიზეზის წინ წარმოაჩინონ, ჯერ თავს დაესხმიან და მერე ამბობენ, ჩვენ მათ თავს დავესხით, იმიტომ რომ აი ხომ ხედავთ, ომია. ესმით თუ არა რუსეთში, რომ ყველაფერში დამნაშავე პუტინია? Რაღაც თქმა უნდა, მშვენივრად ესმით, რომ პუტინი არის ომის ინიციატორი. პუტინი ჩაციკლულია ომზე, რომ შეპყრობილია ომის იდეით და ამ იდეიდან მას გამოსვლა არ შეუძლია. რადგან ის არაერთხელ მithქვამს, ფსიქოლოგიურად შეცვლილია, არარაციონალურია. მასზე რაციონალური აზრი არ მოქმედებს. მასთან არ შეიძლება საუბარი და რამის განხილვა იმ ტერმინოლოგიით, რითაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. კი თუ არა ომს, პუტინის სხვადასხვა მიზეზით არ არის მზად ომი შეწყვიტოს. მისთვის ომი რუსეთის არსებობაა. იმ რუსეთის, რომლის შიგნითაც ის პრეზიდენტიცაა. არ არის ომი, არ არის რუსეთი და არ არის თავად პუტინი. ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი აქამდე მივა. იმის გააზრებამდე, რომ საჭიროა პუტინის მოშორება, თუ გვინდა ომის შეჩერება და დანაკარგის დაფიქსირება. რუსეთი ახლა გადადის ომის იმ ეტაპზე, როდესაც შედეგებს კი არ იღებს სხვადასხვა დონეზე, არამედ დეფიციტს, დანაკარგებს ომისგან. და ყველა აცნობიერებს, რომ ეს დანაკარგები დაკავშირებულია პუტინის მანიასთან და მათ დაუდგებათ საკითხი, ჩვენ ან ვაგვარებთ ომის შეჩერების პრობლემას, ამისთვის საჭიროა პუტინის მოშორება, ან ომი რაღაცა პერიოდი კიდევ გრძელდება და პირადი ფასი პუტინის გარემოცვის ოჯახებისთვის უფრო გაიზრდება. არანაირი ვარიანტი არ არსებობს, რომ ეს ომი პუტინის კეთილინების გამო გაჩერდება. მათთვის ეს შეუძლებელია. არა აქვთ კეთილინების კონცეფცია. რუსეთისთვის ყოველთვის არსებობდა ძალადობის კონცეფცია. მას ყოველთვის უნდოდა ქვეყნებთან, მეზობლებთან, ქონოდა მუქარითა და შანტაჟით ურთიერთობა. ამის მაგალითი ბევრია. საქართველოს აქვს და ქონდა ასეთი ურთიერთობის გამოცდილება რუსეთთან. რუსეთისა და პუტინის იძულება მოლაპარაკებაზე შესაძლებელია მხოლოდ შემხვედრი კონტრძალით, რუსეთის ტერიტორიებზე დარტყმით, დაშინებით, ინფრასტრუქტურის განადგურებით, ცხოვრების დონის შემცირებით. მათ უკვე 2026 წლის ბოლოსკენ გაუჩნდათ პასუხი კითხვაზე, ვინ არის პუტინი. გახსოვთ ალბათ, როდესაც ის ელცინის მემკვიდრედ გამოაცხადეს, დასავლურ მედიაში გაჩნდა ჩემთვის უცნაური კონსტრუქციის კითხვა. ვინ არის ბატონი პუტინი? აი ვინ არის ის?
ნაკლებად განათლებული, კომპლექსიანი, ადამიანი, რომელიც ვერ იტანს კონკურენციას, რომელსაც უყვარს გენოციდური ომები, მაგრამ ამან რუსეთს არა უხსნა, რომ მათაც ჩაიტრებდა ამ ყველაფერში. და ისინი გადაიხდიან საკუთარი სიცოცხლით, ოჯახებით, ცხოვრების დონით. აი მხოლოდ ახლა სვამენ ისინი კითხვებს. მე მგონი გასაგებია, როგორც კი რუსეთში გაჩნდება კითხვა, ვინ არის დამნაშავე, მასზე მოიძებნება პასუხი. კონკრეტული გვარით. პუტინი. შემდეგ არის კითხვა, რა ვქნათ? მოყვება პასუხი, კლასიკური რუსული ბუნტი, რომ ის პუტინი გამოათრიონ ბუნკერიდან და აუხსნან რუსულად, როგორც ეს მათ შეუძლიათ. მათ ხომ საუბარი არ შეუძლიათ. გააგებინონ, რატომ არის ის ყველაფერში დამნაშავე. Ну, понятно, в Орде у них свои там традиции. Вы сказали избавление от... თქვენ პუტინისგან გათავისუფლება ახსენეთ, პუტინის მოშორება. მესმის რომ რიტორიკული შეკითხვა, მაგრამ მაინტერესებს, როგორ წარმოგიდგენთ მოვლენების განვითარება, შიდა სასახლის გადატრიალება, ელიტების უკმაყოფილება თუ სახალხო აჯანყება? Да, не понимаю. Я не готов сказать. მესმის. არა ვარ მზად გითხრათ როდის, მაგრამ დიდი ალბათობით ეს ძალიან შორსაც არ არის. თუ 2 წლის წინ ჩვენ ამაზე ვისაუბრებდით, შეიძლება გვეფიქრა ეს ფანტაზიის სფეროდან სცენარი იყო. იქნება შემდეგი სცენარი. რაღაც მომენტში პუტინი უბრალოდ გაქრება. ბუნკერში გაქრება. და ნელ-ნელა სხვა ადამიანები, მთავრობის წევრები გააკეთებენ კომენტარს, რომლებიც შეეცდებიან უფრო ფსუბუქი რიტორიკა გამოიყენონ და რაღაც მომენტში აღმოჩნდება, რომ პუტინი საერთოდ არ არსებობს. ეს არის და ეს. და რუსეთი შეეცდება გადავიდეს მოლაპარაკების პროცესზე, სტატუს-კვოს შენარჩუნებით. მოდი გავყინოთ დაპირისპირების ხაზი, მაგრამ აქ საკითხი სხვანაირადაა. ექნება თუ არა ამ დროისთვის ეს ოფცია რუსეთს. ამაზე სასაუბროდ მზად არა ვარ, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, იქნება ძალიან პარადოქსული სიტუაცია. ერთ მშვენიერ მომენტში პუტინი უბრალოდ გაქრება საჯარო სივრციდან. გახსოვთ 2023 წელს, როდესაც პრიგოჟინი მოსკოვის მიმართულებით დაიძრა, 2 თუ 3 კვირა პუტინი ფიზიკურად გაქრა. ის ყოველთვის ქრება, ის მისი პირველი გაქრობა არ იყო, უბრალოდ ეს 2, 3, 4 დღე ყოველთვის შეუმჩნეველია. მერე გამოდის, აბსოლუტურად დავიწყებული აქვს მანამდე რა ხდებოდა. რაღაცებს ლაპარაკობს საერთოდ სხვა თემებზე, როგორც წესი, არიშკინზე საუბრობს. ახლაც ასე იქნება. იმას, რასაც თქვენ სასახლის გადატრიალებას უწოდებთ, ან ჯოხების ბუნტს. კი, ეს შემდეგ ყველაფერი ქუჩაში იქნება, ძალიან ბევრი შიდა წინააღმდეგობა დაგროვდება და ადგილობრივი ხელისუფლებები აღქმული იქნება როგორც ბოროტების კერა. ერთი მხრივ ესენი იქნებიან ულტრაპატრიოტები, რომლებიც ვეტერანებთან ერთად რაღაცას მოითხოვენ. მეორე მხრივ იქნება სოციალური ჯგუფები, რომლებიც დღეს დათრგუნული არიან სურსათისა და ნავთობის უკმარისობით და რაღაცა დროის შემდეგ ისინი აუცილებლად დაუსვამენ კითხვებს ადგილობრივ ხელისუფლებას და ისინი გაიქცევიან, რადგან მათ მხოლოდ რეპრესია იციან. თვითონ პუტინი თავის გარემოცვაში სადღაც გაქრება. ეს არის და ეს. რუსეთისთვის სტანდარტულად ყოველთვის ასე ხდება. Такой вопрос. Есть некоторые заявления экспертов. ალბათ მოისმენთ განცხადებას, რომ უკრაინის სამშვიდობო მოლაპარაკების გასახლებად აქვს ორთვიანი ფანჯარა. სანამ რუსეთი ომის მასშტაბურ ესკალაციას მოახდენს. როგორ აფასებთ ამ განცხადებას? რა შეიძლება მოხდეს ორ თვეში ისეთი, რაც მოლაპარაკების შესაძლებლობას გამოიწვევს? პრობლემა ის არის, რომ რუსეთს არ სურს მოლაპარაკების მაგიდასთან ყოფნა. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, მას არ სურს ომის დასრულება. მნიშვნელოვანია დაზუსტდეს, რაზე საუბრობს ჩეხეთის პრეზიდენტი, რომ რუსეთი კიდევ ერთხელ შეეცდება დაანგრიოს ჩვენი ინფრასტრუქტურა, მიიტანოს მასირებული შეტევა, რომ გაიყინოს მოსახლეობა, რასაც ის 1 წლის წინ აკეთებდა. შემოდგომით და ზამთარში შედეგები უფრო მძიმეა ვიდრე გაზაფხულსა და ზაფხულში. უნდა გავიგოთ, რომ ამ დროის მანძილზე ამერიკამ და ევროპამ უფრო მკაცრად უნდა იმუშაონ რუსეთის მიმართულებით. ბალისტიკაზე გეტყვით, რომელზეც ასე ხშირად საუბრობენ ახლა. თავარი ინსტრუმენტი, რასაც რუსეთი იყენებს ამ ომში, შვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ბალისტიკური რაკეტებია. უბრალოდ მრავალსართულიან სახლებს ესვრის. მასთან შეწინააღმდეგება შეუძლია მხოლოდ
ვეძებდოთ პეტრიოტს. პრობლემა ის არის, რომ თქვენ შეგიძლიათ ან აწარმოოთ ეს ანტისარაკეტო დანადგარი და ეს დიდი რაოდენობისთვის გრძელი პროცესია. დღეს ამერიკა წელიწადში აწარმოებს 600-700. იაპონია 50-60, რაც ძალიან ცოტაა. შეგიძლიათ აწარმოოთ ეს რაკეტები ან აიღოთ საწყობებიდან. უკრაინა დღეს ამას ცდილობს, მაგრამ არსებობს სხვა გზა და ბლოკილ იქნას რუსეთისთვის იმ კომპლექტაციის მიწოდება, რომელიც მათ საწარმოებლად არის საჭირო. 70-80% ბალისტიკური რაკეტების კომპლექტაციისთვის. ეს არის დასავლეთ ევროპული, ჩრდილო ამერიკული. როდესაც ვსაუბრობთ, რომ 2 თვის თავზე შეიძლება რუსეთი ვაიძულოთ მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდეს, ამისთვის საჭიროა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. ის რამდენიმეა. პირველი, რა თქმა უნდა, უკრაინის სამხედრო წარმოებაში ინვესტირება. უხეშად რომ ვთქვათ, ჩვენი დრონებისა და რაკეტების გაზრდა, მათ შორის ბალისტიკურის, რომელიც ახლა გამოცდას გადის, რომ რაოდენობა გიგანტური იყოს, რომ რუსეთის ინფრასტრუქტურის განადგურება უფრო ჩქარი ტემპებით მიმდინარეობდეს. მეორე, სანქციების გამოყენება, რომელიც რუსეთს შეზღუდავს რაკეტების წარმოებაში. ამისთვის საჭიროა წარმოების ჯაჭვი, წარმოებელი, შუამავალი, მიმწოდებელი. იდევნებოდეს და ბლოკირებულ იქნას ეს გზა. როდესაც რუსეთი თვეში პირობითად 30-40 ბალისტიკურ რაკეტას კი არა, 2-3 ბალისტიკურ რაკეტას შექმნის, გავლენა აღარ ექნება ომის მიმდინარეობაზე. მესამე, უნდა შეწყდეს საუბარი, რომ პუტინს უბრალოდ უნდა დაველაპარაკოთ. რბილი დიპლომატია მას მხოლოდ ესკალაციის სტიმულს აძლევს. პუტინი მიიჩნევს, რომ როგორც კი მასთან დიალოგზე, მაგიდასთან დაჯდომაზე საუბარს იწყებენ, ყურადღებას ვამახვილებ, არა იძულებით, არამედ სთხოვენ მოლაპარაკებას. ფსონებს ზრდის, იწყება ხელახალი ესკალაცია, იწყებს ზეწოლას და ასე შემდეგ. დაუსრულებელი, ერთგვაროვანი, სპირალური პროცესი. ეს უნდა გაწყდეს. თუ ეს 2-3 თვის განმავლობაში მოხდება, რაზედაც ჩეხეთის პრეზიდენტი ლაპარაკობს, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მოლაპარაკების რეალურ პროცესამდე მივიდეთ. ვაიძულოთ რუსეთს დავამთავროთ ომი. ყოველ შემთხვევაში აქტიური ფაზა. ომი ჯერ არ დამთავრდება, რადგან წინ რთული მოლაპარაკებები იქნება. ოკუპირებულ ტერიტორიებს რუსეთს არავინ დაუტოვებს. პუტინის რუსკი მირის საჩვენებელ ვიტრინაზე ნახევარკუნძულზე თუ კუნძულ ყირიმზე მინდა კითხოთ. ჩემთვის ყველაფერი გასაგები იყო და ახლა მით უმეტეს გასაგებია კითხვაზე პასუხი ვისია ყირიმი, მაგრამ რა ბედიელის ჩაბრენებულ და ხალხისგან დაცლილ ანექსირებულ ყირიმს. ყირიმი უეჭველად უკრაინულია, ყოველთვის ასე იყო. კი ბატონო, არის ფაქტობრივი ოკუპაცია და ეს რამდენი ხანი გაგრძელდება, რაღაცა პერიოდი, ისევე როგორც შავი ზღვიდან განდევნეს რუსეთი. ზუსტად ასევე. ყირიმის და სხვა ოკუპირებული ტერიტორიების ირგვლივ ლოჯისტიკის ეფექტური მორღვევით იერიშები ხორციელდება დონეცკისა და ლუჰანსკის, ხერსონის, ზაპოროჟიის ოლქებში. საოკუპაციო ქვედანაყოფების მომარაგებაზე. ყირიმის იზოლაცია მოხდება და შესაბამისად სამოქალაქო ოკუპანტებიდან, ვინც მოასწრებს გაქცევას, იქ ძალიან ბევრი უკრაინელი მოქალაქის საკუთრება და ბიზნესი, რომელიც 2014 წლის მერე რუსებს მიტაცებული აქვთ და რუსეთის მოქალაქეებმა, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაული, მათ შეუძლიათ მოასწრონ წასვლა. თუ ვერ მოასწრებენ, საქმე ექნებათ სამართლებრივ და სასამართლო დევნასთან. ყირიმი ნებისმიერ შემთხვევაში დაუბრუნდება უკრაინას. საქართველოსთან ურთიერთობაზე მინდა კითხოთ. ჩვენ ნახეთ პრეზიდენტ ზელენსკის კობახიძესთან დერეფანში შეხვედრა. სიმაზე გითხრათ რაიმე კონკრეტული, ამ შეხვედრის შესახებ ქართულმა საზოგადოებამ ბევრი არაფერი იცის. ასევე ვნახეთ უკრაინის ინიციატივით შექმნილი ევროკავშირის წევრობის კანდიდატი სახელმწიფოების პარლამენტის თავმჯდომარეების შეხვედრა სერბეთში. რა საუბრები გაქვთ ივანიშვილის წარმომადგენლებთან დახურულ და ღია ფორმატებში? რისთვის გჭირდებათ ეს დიალოგი? ნიშნავს თუ არა ეს, რომ უკრაინა მიუხედავად ყველაფრისა და იგულისხმება საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულებას ზელენსკის ხელისუფლებისადმი, ცდილობს საქართველოს რუსეთის გავლენისგან გამოყვანას და იმ სიცოცხლეში დაბრუნებას გულისხმობ დასავლურ სიცოცხლეს, სადაც მისი ადგილი ყოველთვის იყო. Мы считаем, что чем меньше будет влияние. რაც უფრო ნაკლები იქნება რუსეთის გავლენა და რეალურად ის ყველგან სუსტდება, რაც ძალიან კარგია. ჩვენ აბსოლუტურად გვესმის, რა მდგომარეობაშია საქართველო. გვესმის, რა ზეწოლას ახორციელებს რუსეთი საქართველოზე. მით უმეტეს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საოკუპაციო ძალების კონტინგენტი არსებობს. ჩვენ გვესმის, რითია გამოწვეული რიტორიკა. ამიტომ ჩემი აზრით დღეს სწორი სტრატეგიაა ორივე მხრიდან შემცირებულ იქნას აგრესიული რიტორიკა. ისევ და ისევ გვესმის, რა მდგომარეობაში
მდგომარეობაშია საქართველო და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველო დაუბრუნდეს იმ გზას, რომელზედაც დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა. ეს ძალიან პერსპექტიული გზაა. გულისხმობ ევროპულ ინტეგრაციას. იგულისხმება აქ სამხედრო ალიანსები, კოლექტიური უსაფრთხოება. არც ერთ შემთხვევაში საქართველოს რუსეთთან პირისპირ დატოვება არ შეიძლება. ისევე როგორც ნებისმიერი ქვეყანა რეგიონში. ან თუნდაც ცენტრალური აზიის ქვეყნები. ნახეთ რა მოხდა სომხეთთან დაკავშირებით. პირდაპირ ტოტალური ჩარევა რუსეთის მხრიდან სუვერენული სომხეთის საქმეში. რუსეთი ყოველთვის ჩიხია და როგორც კი ჩნდება საშუალება დაასუსტო რუსეთი და ახლა ასეთი საშუალება არსებობს და მას ჩვენ ყველგან ვხედავთ ყველა მიმართულებით. ყველგან კარგავს გავლენას, დომინირებას. ამით უნდა ისარგებლო. მესმის რომ ბევრისთვის ქართული ოცნება ძალიან სპეციფიკურ რიტორიკას იყენებდა და აშკარად ისმოდა პრორუსული ნოტები, მაგრამ აქედან უნდა დისტანცირდეთ და მივცეთ საშუალება კორექტირება შევიტანოთ საგარეო პოლიტიკაში, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობაში. Понятно, что вы говорите, но понятно ли это... მესმის რაზეც საუბრობთ, მაგრამ გასაგებია კი ივანიშვილის წარმომადგენლებისთვის და არსებობს რამე სიგნალები, რომ ისინი გააცნობიერებენ, რომ რუსეთთან ერთად ყოფნა არსაით სიარულია. Რა თქმა უნდა ესმით, ჩვენ ვსაუბრობთ, ვცდილობთ ვისაუბროთ და ჩვენ უკვე ვხედავთ დაძაბულობის ტემპერატურის დაწევას ორმხრივ ურთიერთობებში. მესმის რომ არიან ცალკეული პოლიტიკოსები, რომელთაც შეუძლიათ აგრესიული განცხადებების გაკეთება. საერთო ჯამში ხედავთ აგრესიული განცხადებების შემცირებას და ეს კარგია. შევძლებთ თუ არა ბოლომდე გავაგებინოთ, რომ რუსეთი ბოროტებაა და ყოველთვის ჭიხურ განვითარებას სთავაზობს, ზღუდავს ზოგადად განვითარებას, ცხოვრების დონის ამაღლებას. ეს მოლაპარაკების საგანია. პრეზიდენტის მთავრობის წევრების, პარლამენტის და ასე შემდეგ სხვადასხვა დონეზე. სხვანაირად ვერ იქნება. პლუს არსებობს პრაქტიკული ამოცანები, რომელიც გადასაჭრელია და მე ამაზე ყოველთვის ვლაპარაკობ და ვახსენებთ, რომ არსებობს უკრაინის მოქალაქე და ეს არის საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც ციხეშია. ჩემი აზრით, ის იქ იმყოფება პუტინის მოთხოვნით, პირადი ზიზღის გამო. არ იქნებოდა ცუდი ჰუმანიტარული მოსაზრებებით, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, ისე რომ არ მივაქციოთ ყურადღება რუსეთს, მაგრამ ამის გაკეთება, როდესაც ქვეყანა ტოტალურადაა დამოკიდებული რუსეთზე, მძიმე იქნება. ანუ მე პირდაპირ შემიძლია ვიკითხო, რომ ღიად დახურულ საუბრებში სააკაშვილის გვარი ფიგურირებს და რომ ოფიციალურად თუ არაოფიციალურად ითხოვთ, რომ მან ციხე დატოვოს? სააკაშვილის გვარი რა თქმა უნდა ყოველთვისაა წარმოდგენილი და ეს ჩემთვის პირადი გამოწვევაცაა. სახელმწიფოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხაზგასმით აღნიშნავ, ის ქართული პოლიტიკური ელიტის თვალსაჩინო წარმომადგენელია. ის საქართველოს პრეზიდენტია, რომელმაც ჩემი აზრით ძალიან ბევრი შექმნა. მესმის მის მიმართ წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება სხვადასხვა სოციალური ჯგუფის მხრიდან, მაგრამ ჩემთვის ის იმ ახალგაზრდა პოლიტიკური ელიტის წარმომადგენელია, რომელმაც ქვეყნის ახლებურ აღქმაში მიიღო მონაწილეობა. სააკაშვილის დროს მსოფლიოში საქართველოს სხვანაირი აღქმა დაიწყო. სააკაშვილის დროს საქართველოს ძალიან ბევრი ავანსი, პერსპექტიული შესაძლებლობა მიიღო, რომელიც შემდეგ გასაგები მიზეზებით, ომი, შიდა კონფლიქტები გაჩერებულია, მაგრამ არსად გამქრალა. სწორედაც რომ სააკაშვილმა მსოფლიოს აღმოაჩენინა, გააცნო საქართველოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მან ძალიან ბევრი გააკეთა უკრაინისთვის. ჩვენ ეს არ დაგვიწყებია. როგორ აქტიურად მუშაობდა ის აქ, ძალიან ბევრი სარგებელი მოგვიტანა და სასურველია მან მიიღოს, რასაც იმსახურებს და არა ის, რა უნდა პუტინს. და რა თქმა უნდა, ფორმალურ და არაფორმალურ საუბრებში საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაზით და არაფორმალური კომუნიკაციის ხაზითაც პარლამენტის დონეზე, მთავრობის დონეზე ჩვენ ამ საკითხს ყოველთვის ვაყენებთ. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, დიდება უკრაინას. Счастливо, победа вам.